მოგესალმებით დღევანდელი თემა შეეხება საგზაო აგრესიულობას, როგორ არ გავჭედოთ რულთან. საგზაო აგრესიულობის მიმართ ყველა უცნობი არეა და ეს აგრესია ვლინდება უკონტროლო აგრესიულობით, საჭესთან ან სხვა მსხვილის მიმართ განრისხებით. როგორც ვიცით, ამერიკის საგზაო უსაფრთხოების ასოციაციაზე დაყრდნობით დიდი წილი აგრესორების საჭესთან არიან ახალგაზრდა მამრობითი სქესის ცხოველები. Ну, მაგრამ დამიჯერე ჩვენს ქვეყანაშიც არც ხალები, არც კაცები არ აკლებენ აგრესიის ხრივ. და როგორ ავიცილოთ თავიდან ეს აგრესია განესხება საჭესთან და არ გავჭედოთ. ხუთი რჩევა. პირველი, აუცილებლად მოусმინოთ ცხნარ მუსიკას, რაც დაგვეხმარება სტრესის და ბრაზის შემცირებაში. მეორე, გამოიწინეთ საკმარისად უძილობა გარდა საშიშროებისა საჭესთან, ასევე იწვევს უფრო სწრაფად აგრესიულობას და მეტ სტრესს. მესამე, დანიშნულების ადგილზე გადით ადრე, ანუ ადგილზე დროულად მისასვლელად წადით უფრო ადრე, რადგან იმ შემთხვევაში თუ დააგვიანებთ, ძალიან აგრესიული იქნებით, მაგალითად წითელ შუქნიშანზე მოხვდით ან საცობში მოხვდით და შემდეგ სხვებზე გამოავლენთ ამ აგრესიას. მეოთხე რჩევა, ყურადღება მიაქციეთ რა გაღიზიანებთ, თუ ხშირად სხვა ავტომობილის ქცევა ან კონკრეტული სიტუაცია გაღიზიანებთ, ეცადეთ აგრესიული მიდგომა შეცვალოთ დადებითით და თავიდან აიცილოთ მსგავსი მოვლენები სამომავლოდაც. მეხუთე, გავითვალისწინეთ აგრესიულობის ხარჯი, ანუ ფული, როგორც ვიცით, გადამწვეტი ფაქტორია და იცოდეთ, რომ აგრესიულობისგან ავარია, დაზიანება, კრიმინალური დანაშაული, ადვოკატის ხარჯები, სადაზღვევო გადასახადის და სხვადასხვა ჯარიმები ძირდაგიჯდებათ და ჯობია, ანუ თავი შევიკავოთ აგრესიულობისგან. მადლობა ყურადღებისთვის. გამოიწერეთ არხი და კომენტარეთ.